პირველ რიგში გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს და ვაყურებთ რომ მოუყვეთ რას ნახავს დღეს რუსთაველზე შეკრებილი საზოგადოება. პირველ რიგში მეც მინდა მოგილოცოთ. მიულოცოთ მთელ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე და ვფიქრობ რომ ამ დღესასწაულის ამ ფორმატში შეხვედრა უფრო და უფრო უფრო მეტად სახალხოს ხდის მას და რა თქმა უნდა მასშტაბები იზრდება. ეს არ არის მარტო თბილისი, მარტო რუსთაველის გამზირი, მთელი საქართველო უნდა აღნიშნოს და თითოეული მოქალაქის გულში უნდა იყოს განცდა ქვეყნის დამოუკიდებლობის დაკავშირებასთან, რომ კიდევ ერთი აგური შემატოს ქვეყნის წინსვლას, პროგრესს, განვითარებას. ჩვენ ვცდილობთ რომ ვაჩვენოთ ჩვენს მოქალაქეებს თუ რა გაგვიკეთებია და ასევე ვაჩვენოთ რა უნდა გავაკეთოთ მომავალში და ასევე ვთხოვთ მათ რომ ისინი იყვნენ ჩართულები ამ პროცესში, რადგან შეუძლებელია მხოლოდ ადმინისტრაციული რესურსით რაიმე კარგის კეთება, ეს მხოლოდ ჩვენ ერთად შეგვიძლია. ამიტომ ჩვენ ვაჩვენებთ მათ რითი ვამაყობთ და შევთავაზებთ მათ თანამშრომლობის გზებს. კი ბატონო, სიმბოლურად ყველაფერი არის მწვანე ფერში წარმოდგენილი. შეიძლება ამაზეც როგესაუბროთ, რომ რა არის კონკრეტულად წარმოდგენილი აქ? ბუნებრივია, აქ არის წარმოდგენილი ჩვენი სამინისტროს ყველა აქტივობა, ყველა საჯარო სამართლის იურიდიული პირი. მაგალითად, თქვენ ზურგს უკან დაინახავთ დაცული ტერიტორიების სააგენტოს პანელს. შემდეგ ზედამხედველობის დეპარტამენტის, ასევე სანერგე მეურნეობის, ასევე აი ზედამხედველობა აქეთ არის, იქით სატყევე მეურნეობა არის. აქეთ არის წარმოდგენილი, შეხედეთ თქვენ, მწვანე ტექნოლოგიები, ხაზე გაოცვით, გვინდა რომ ვაჩვენოთ თანამედროვე ტექნიკური საშუალებები, ავტომობილები, რომლებიც ელექტროენერგიით მოძრაობენ და რომლებსაც ემისია პრაქტიკულად არ გააჩნიათ. ესე იგი, გვაქვს თანამედროვე ტექნოლოგიებთან დაკავშირებით ასევე ყველა სიახლე გამოფენილი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა.